მოგესალმებით ჩემო კარგო ლამაზ და კეთილო საზოგადოება. როგორ ბრძანდებით? მე დღეს მოვდივარ თბილისში, ურეკში ვარ ახლა. იმიტომ რომ შეკვეთილი სადაც ვიყავი სასტუმროში, იქ 12-ზე მქონდა ჯავშანი რო გამდიოდა რა. ხო და წამოვედით ურეკში, იმიტომ რომ 5 საათზე არის ჩვენი მატარებელი და რამე ხო უნდა გვეკეთებინა კაცო და ვარემ ავდექით და ჭამეთ. ხო და რომ ჭამეთ, ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე, ბევრი ვაფშე არ მიფიქრია. გადავწყვიტე რომ მეთქი ბარეგამ საჭმელებზე ვილაპარაკებ. თან ეხა საქართველოს საჭმელები რო გვაქვს, ეგეთი კაი საჭმელები მსოფლიოში იშვიათი არის. მე ეგრე მგონია ყოველ შემთხვევაში. სად არა ვარ ნავყოფი რა მიჭამია, მაგრამ აი მართლა გევნე, ჭადი და ყველის დონის საჭმელიც კი ძალიან რთულია რომ მოძებნო სხვაგან რა. ანუ ჩვენთან რომ ჭადი და ყველი არის, ეგეთი გემრიელი და თან რომ გაძღობდეს, თან რომ საქმეს აკეთებდეს, იშვიათი არის რა და იშვიათი რო არის, აქედან გამომდინარე ეგრე გადავწყვიტე რომ ველაპარაკა საჭმელებზე. ეხლა ვილაპარაკოთ საჭმელებზე, ბევრი რამ საქართველოში მაგალითად არ ვიცი. მე კარგად ვიცი მოხეული საჭმელები, მე ხო მოხევე ვარ, ყაზბეგიდან ვარ და იქიდან ბევრი საკვები ვიცი რა, რაც ეხა გემრიელი არის. არსებობს ეგეთი ხინკალი, რომელსაც ძირითადად ცხრით აკეთებდნენ ხოლმე, მაგრამ მე ცხვრის დიდად არ მიყვარს რა, ხინკალი მირჩენია. ნამდვილი ქართული ხორცი, ოღონდ ცხვრის არა. რა ქვია იმას, საქონელი არის ალბათ ყველაზე გემრიელი, ორი. მაგრამ სხვა არის ნამეტანი არის რა, რაღაც ძალიან ცხიმიანი არის და იდეაში ხინკალი იყო ისეთი საჭმელი, რომ სადაც უნდა წასულიყვნენ, თან გზაში ეჭამათ, ჩურჩხელას პონტი იყო რა. და ჩურჩხელასავით რო ეჭამათ, მაგის გამო უნდა ქონოდა ისეთი უნარები რა, რომ აი ომში გამოდგომოდა ხალხს რა. ანუ ხო ხვდებით რას გულისხმობ, რომ ენერგიაზე ყოფილიყვნენ, ხოდზე ყოფილიყვნენ, დუხზე ყოფილიყვნენ, ჯანზე რა რაღაცა დედა მოეწყნათ. ხო და ყველა საჭმელი ძირითადად ეგეთი გვაქვს ქართველებს რა. რო აი გადაკეცე გაუში ყბაში და მე მიდი და მოვიდეს 10 თურქი მაგათ დედას მოთხრა. ხო და ჯერ მოხეურ საჭმელებზე ვილაპარაკებ რა. გვაქვს ხინკალი, გვაქვს ხინკლის სხვა ვარიაციები. ანუ მარტო ხორცით არ ვაკეთებთ, ვაკეთებთ კარტოფილის და ყველის. მაგრამ რატომღაც ყველ კარტოხას ვეძახით იქა რა. ეგრე არის რა და ისა. დიდი ხანია ეგრე ვეძახით. კი რუსული სიტყვა ეს კარტოხა, მაგრამ რა ვქნა. იქ კარტოხას ვეძახით. თან ეხა ყაზბეგში რო გითხრათ რომ ბევრი რაღაცა ხარობს თქო, მაგრამ მოგატყუებთ. ძირითადად რაც ხარობს არის ეგ კარტოფილი, კიდე რა გვაქვს? ალუბალი გვაქვს, მე მგონი თუ ბალი და იასამანი ყვავილობს იმის დედავატირე. ტყემალი იშვიათია, ტყემალი ისა პატარა ტყემლები არის და ხო და ვაშლიც ხარობს ეგრე. მწვანე ვაშლი, მკვახე ვაშლებს ჭამდი ხოლმე, მე მთელი ცხოვრება აშლი მქონდა ყველაფერი, რაც კუჭთან შეიძლება ასოცირდებოდეს. ხო რა. ხო, ეხლა უკვე ეს ხინკალი გვაქვს. კიდე გვაქვს უგემრიელესი საჭმელი, აი უგემრიელესი, ხაბისგინა რა. ვიღაცები იძახია რომ ოსურიაო, მაგრამ არ არის ოსური. ოსები სხვანაირად აკეთებენ, კაროჩი. მოხევებს იმენა კამფეტი, აი საკვები არის. ყველით და კარტოფილით კეთდება და არის ხაჭაპურის ფორმის რა. და ძალიან გემრიელი არის. პროსტა ზუსტად უნდა გააკეთო ის რა. რა ქვია? შეაზავო ეს ყველი და კარტოფილი ერთმანეთში, რომ კარგ გემოზე დაждდეს. My name is Miguel. My name is Miguel. ხო, ნუ, კაროჩი. ეს ხავისგინეც გითხარით. კიდე რა გვაქვს? ყაზბეგში მეტი არაფერი არ გვაქვს, მე მგონი. ანუ არა, ფხალი და ეგეთ რაღაცები გვაქვს, დოხუია, მაგრამ. ჭახრაკინა გვაქვს. ჭახრაკინა გვაქვს, ეგეთი ისა. ეგ კეთდება ყველით და ჭინჭრით. ან თბილისურ ვერსიებში ისპანახით. მაგრამ ყველით და ჭინჭრით კეთდება. ჭინჭარი ისა, აი რო დაირტყავდა რო ქსუსხავს. ეგ მცენარე არის და მაგით კეთდება ჭახრაკინა და ძალიან გემრიელიაო ამბობენ, მაგრამ მე არ მიყვარს მწვანე ფოთლების ჭამა და აქედან გამომდინარე დიდად მოყვარული არა ვარ ამ ჭახრაკინას. ხაბისგინა იცოცხალე ძო. კიდე გვაქვს რაღაცები, მაგრამ არ მახსოვს ეხა მე რა. ჯანმრთელობა ჩემო ძმაო, შვიდობით მიწახში. ხო და მაგის გარდა ეხა ურეკში რომ ჩამოვედი, იდეაში ურეკში რომ ჭამ. აქ რომ ჭამ, აქ გურული სამზარეულოც უნდა იყოს და უნდა იყოს აჭარული სამზარეულოც. მაგრამ არ იყო დიდად ეგრე რა, ძირითადად უფრო აჭარული სამზარეულო იყო. იმიტომ რომ გურული სამზარეულო დიდად არც ვიცი, რას აკეთებენ. გურულების მევასება საშობაო ღვეზელი. აი, ეგ არის ცხოვრება ძმაო. ეგ შემილია ვჭამო ულევიოდენობით.
კვერცხი რო აქვს შიგნით და ყველი. აი მე რა გემრიელი ეს გრძელი რო არის რაღაც ბუმერანგს გავს. ძალიან გემრიელი რაღაცა არის ეგ და აი მოვითხო რომ დიდი დოზით ვაკეთოთ ქვეყანაში. ქვეყანაში კიდე რა გვაქვს? კაი, ლობიანი გვაქვს, ლობიან სხვადასხვანაირად აკეთებენ ყველა კუთხეში. მეგრელებზე მივალ კაცო მაცალ. ლობიან სხვადასხვანაირად აკეთებენ ყველა კუთხეში, მაგრამ ყველა ვერსია გემრიელი არის, ბიჭო, ეგეთ რაღაც არ გამოგია. ეხა ჭამი აქა, აჭარული ლობიანი, იმით წიწაკები რო აყრია ზე. ჩემი, ეგეც გემრიელი, ყველაფერი გემრიელი. ლობიო, რასაც არ უნდა უქნა, ყველაფერი გემრიელი. მაგრამ სხვათა შორის საქართველოს გარეთ სადაც არ უნდა ჭამოთ ლობიო, იმენა არ გაგისწორდებათ, იმიტომ რომ ძალიან ცუდი გემო აქვს. ყველა ლობიოს. ჩვენთან ქართული ხალხური ნამდვილი ლობიო რო არის, ეგეთ გემრიელი უნდა იყოს ყველაფერი ნეტა ვაფშე რა. კიდე რა გვაქვს ახლა? დასავლეთ საქართველოში ბევრი რაღაცა არის. აღმოსავლეთში კიდე გვაქვს მწვადი, ქაბაბი, კუპატი და აფხაზურა აქეთაა. კუპატიც და აფხაზურად ძალიან გემრიელი. ვაფშე, აი უგემური საჭმელი იშვიათი რო გქონდეს, აი აჯაფსანდალი ძმაო და რაღაცა მაკარონის სუპი, ეგეც აჯაფსანდალი ქართული საჭმელია. ეგეც რუსების შემოთრეული იქნება, ყლეობა არის ბოლოში. უეჭველი ხო, ვერ მეზიზღება აჯაფსანდალი ძმაო. მართლა აჯაფსანდალი, აი მენა, აი რაც ქვია, სახელი ეგრე კარგად აღწერდეს საჭმელს, იშვიათი არის. აჯაფსანდალი, ვაფშე არაფერი არ გია. არ მევასე, აი ეგ მართლა არ მევასე. მაგრამ ლობიო იცოცხლე ძმა, ლობიოში აი პური რო არ მქონდეს, ხელს ჩავაწობ და ისე ამოუგლისავ და იმას შევჭა, ასე შევჭამ. მომშივდა ნელა მე. ეხა ვჭამე და კიდე მომშივდა. ძალიან ცუდი არის საჭმელზე ლაპარაკი. აქვს ერთი დიდი მინუსი, რომ გინდა არ გინდა გშივდება. თან აი ხაჭაპურიც ხო ყველგან გვაქვს რა, აი ყველა სხვადასხვა კუთხეში გვაქვს, ვებგოინ სხვადასხვანაირი ხაჭაპური, იმერული ხაჭაპური, მეგრული ხაჭაპური, ლაზური ხაჭაპური, გურული ხაჭაპური, აჭარული ხაჭაპური, მესხური ხაჭაპური, ყველა ხაჭაპური არის სხვადასხვა ვერსია, ანუ როგორც იტალიაში არის კი პიცა რო არის, აი პროსტა ჩრდილოეთის პიცა და სამხრეთის პიცა განსხვავდება იმითი, რას მოაყრიან ზევიდან. მართლა, ანუ პიცა იდეა იგივე არის. საქართველოში იმენა თელ საჭმელს სვლით, რომ ჩვენი იყოს რა, აი აჭარლებმა რაც უქნეს ხაჭაპურს, ეგ არის გენიალური, ძმაო, რაღაცა გემის ფორმაში, ჩააგდეს კვერცხი და დავაი მიდით ცეცხლება. ცეცხლავთ, ძმაო, ჰასან ცეცხლაძე, ჩემო ძმაო, იმენა, აი ცხელი ძაღლი. ძალიან მევასება. ყველა ხაჭაპური მაგრა ასწორებს, მაგრამ აი მე ჩვეულებრივი ხაჭაპური არ მევასება. რა ქვია ჩვეულებრივი, იმერულია ჩვეულებრივი, ხო ალბათ? აი იმერული ხაჭაპური არ მევასება. მეგრულ ხაჭაპურს ზემოდან რო ყველები ადევს, ლაზურსაც ეგრე აქვს. მესხურსაც ხო ეგრე აქვს. ზემოდან რო ყველები აქვს. აბა რა აქვს მესხური რომელი? სხვანაირი ტექნიკით მზადდება. გავჩე სულგუნიანი ხაჭაპური უფრო კაია ვიდრე იმერული ყველიანი ჩემი აზრით. რო იწელება ხაჭაპური კაია. მართლა მაინტერესებს, აი ჩვენ გარდა ვის შეიძლება გქონდეს ამხელა სამზარეულო რა, აი ჯერ ხო აი რაღაცა უაზრო დებილ რაღაცებს არ ვჭამთ რა, აი წერა ინძახდა ლენკა რომ ინდოეთში აქვს თო ძალიან დიდი სამზარეულო. ინდოეთის სამზარეულო რა აზრი აქვს ბიჭო, რო ჭამთ სუნი აგდის. ვაფშე რა, აი მართლა აი მიხარია რომ რამდენიმე არა ძალიან ბევრი ინდოელი არის ჩამოსული და რაღაცა ნორმალური საკვების სუნს გრძნობენ, როცა კურიერები არიან და მიაქვთ სადღაც რა, იმიტომ რომ რაღაცა გასინჯონ ერთი. ან სუში რა არის, სუშიც ყველა ერთი და იგივე არის რა. აი ყველა ერთი და იგივე არის, რაღაცა თევზი არის და შემოყვევა ბრინჯი რა. ათმინდა ეს ბრინჯი. ბრინჯით გავძღე, ჯერ 130 ლარი ღირს, სუშის რაღაცა ნორმალური ისენ. ეგრე არ ღირს. ეგრე ღირსო, თავიდან მიქნი. 130 ლარი ღირს ეს ის. რა ქვია? სუში. და ჭამ და ვერ ძღები ძმაო, რა თმინდა? ბრინჯით გამძღარი კაც. არ შემაგინებინო ახლა ბრინჯით გამძღარ კაცზე. ნახევარ ჩინეთს ნუ შემაგინებინება. არა ძმაო, ბრინჯის ფლავით თუ გავძღები. აუ, ბრინჯის ფლავი, რა კაი რაღაცა გამახსენე. როგორ მევასეო ბრინჯის ფლავი, ოღონდ ხორციანი არა, ტკბილი ფლავი მევასეო, თე ჩემი აკეთებდა ხოლმე ბავშვობაში, იმიტომ რომ მეტის ფული არ აქვს. აუ, რა გემრიელი რაღაცა იყო. ვაფშე ვერ ვაფასებთ რა, აი რამდენად კარგი საკვები გვაქვს რა. კუპატი აფხაზურა და ქაბაბი არ არის ხომ თლა ჩვენი. ქაბაბი არა, უფრო თურქული არის, კებაბ. მაგრამ კუპატი ხო ჩვენი არის, ღორის კონშა გადავაგლისეთ, უკნიდან
შევახვიეთ ეს ქონები და გადავკვანძეთ და დავაჭამენ. აუ ღმერთო შენ გვიშველი. ამდენი კაი საჭმელი რო ვართ, რო გვაქვს. კიდე მაგრამ იკვირს როგორ არა ვარ ზარმაცები. მართლა სუჭამაზე როგორ არა ვარ. ეხა ხო იძახიან რომ სუჭამაზე ვართო. მაგრამ მაინც არა ვართ იმდენად რა, რამდენი საკვებიც აქვს, როგორი კარგებიც ეგეთი მჭამელებიც არ ვართ. იმედია. ჰა? კახური კი არა, სამზარეულო გამახსენე, კახეთზე გამახსენე. ჯერ სულ არაფერი, ბიჭო. პური არა აქვს, ძმაო. სოფლიოში მე არ ვიცი ქვეყანა რომ პური კონდეთ. ანუ ერთი განსხვავებული აქვს და всё, მორჩა. ფრანგებს აქვს ერთი ბაგეტი. სხვებს რა ვიცი, რაღაცა პურები აქვს და გიროც პური არის მომენტ. ხო, ბერძნებსაც აქვს ერთი პური. ჩვენა გვაქვს ძმაო, ჯერ კახური შოთი. კახური შოთი ხო არის? მე ჩვეულებრივი შოთი არის. მე არის ქვის პური. მე არის ფურნის პური. ყველაფერი სხვანაირი პური გვაქვს ძმაო. ყველანაირ პურს ვაცხობთ ვაფშე. პური რო ეგეთი კარგი არის. თან რა გემრიელი პურები გვაქვს, ბაგეტი რა არის. აი რა ბაგეტი. ლენკამ ჰეითერები გაიჩინა, იმედია არ გაგიგიათ რა თქვა. ბაგეტზე კაი პური არ არსებობს, მოდი ჩაუშვათ. მე ვფიქრობ, რომ არსებობს. კახური შოთი ძმაო. კახურ შოთზე დაყარეზე წვადი. ბაგეტი რატო არ ასწორებს ქართულ საჭმელს? ანუ რასთან ასწორებს ბაგეტი? და შოთი რატო არ ასწორებს ყველთან? შოთი ასწორებს ქართულ ყველთან. ყველი არის. ხო, ყველიც რამდენნაირი გვაქვს ის ჩვენში დარჩეს. მაგრამ ის სუნიანი ვერსია ყველის, მაგრამ არ მევასება ჩვენში დარჩეს. რაღაცნაირი სუნი რო აქვს, იმენა არ მევასება. მაგრამ მართლა დაფიქრდით რა. 3 მილიონი ვართ ქვეყანა. აი ჯიგელეგუ. 3 მილიონი ადამიანი ვართ ქვეყანაში. აქედან. კარჩე, ყველა 200,000 კაცს თავისი განსხვავებული საჭმელი აქვს. ჯერ მწნილები გვაქვს მარტო, აი ყველაფრის მწნილი გვაქვს. შეიძლება ბაბუა ჩვენის მწნილი ვიპოვოთ ოთახში ღრმად თუ მოუძებნით. ყველაფრის მწნილი არის. კიტრი გინდა, პომიდორი გინდა, კომბოსტო გინდა. აი ნიორს რო უდეს მე ვინმე დაამწნილებდა, რას ვიფიქრებდი, მაგრამ რა გემრიელი არის. ყველაფრის მწნილი გვაქვს. ყველაფერი ჯანჯაფილი დაუწნილებიათ იაპონიაში, მალადეც იაპონელებს ეგაა მაგათი მიღწევა და მფრინავი მანქანები. დამეხიონ ყლეზე. ბოდიშის მოხდით ყველა იაპონელთან, მე ვასება თქვენი კულტურა, მაგრამ ჭამაში აზზე არ ახართ. თევზი ჭამიები. ფრანგებიც მართლა ბაღარი ჭამიები არის. არიციან საჭმელი, არიციან რა. ინდოეთში არის კიდე ყველა გამოვლენილ შეიძლება მეზობელი შეჭამო ისე რომ საჭმელი გეგონოს. რას გაიგებს? სუნი ისეთი აქვს რომ შეიძლება კაი მოხარშული რაღაცის სუნი კონდეს. მაგარი რასისტი ვარ მე მგონი. მაგრამ არ ნერვიულობ. გაუჩ, ძალიან შემაწუხებია, ბიჭო, ანუ მართლა რა. უყურე, ქართველები არაფერს ისეც არ ჭამთ, რომ მერე სუნი აგვდიოდეს. ხინკას რო ჭამთ, ცოტა ხანი გვაქვს სუნი, ძმაო, მერე გადის ეგ სუნი, რო დაიბან გადის. და ამ ინდოელებს რა აქვთ ეგეთი საჭმელი, რომ აი რა სუნია. რაღაცა მცენარეებს ჭამენ, ყველაფერს რაღაცა ამოვა ტყეში. ეგრე ვიპოვეთ ჩვენ მოსაწევი. ყველაფერს უჭამენ. ჩვენ არა ვჭამთ ეგრე. თან ქართული სუფრა იმენა ტრადიციული ნამდვილი ვერსია სუფრის. იმენა აი იდეურად ყველაფრით ტოპი არის რა. და ეხა ინდოელებს სუფრა ვაფშე რავი გადასაფარებელი სუფრა ან აქვთ ან არა ძმაო ეხა სახში მე ინდოელებთან დიდხანს არ ყოფილვარ, მაგრამ მინახავს 1-2 ინდოელი თავიანთი სახლში. არა ძმაო. ჩემმა ძმაკაცმა გააქირავა ერთზე ბინა რა. ორზე გააქირავა ბინა და ერთხელ რაღაც გაუფუჭდათ, მივედიო და 12-ნი დამხვდნენ. აი 12 რო ხდება უკვევსო მორჩა მან დამბავი რა. აუჩი. საჭმელი უნდა იყოს სუფთა ძმაო, სუფთა ხელებით ნაკეთები ძმაო. მაგათ კიდე რა ვიცი, არა აქვთ რა. არც სუფთა ხელები არ აქვთ, არც საჭმელი არ აქვთ. ჩინელების საჭმელი არ ვიცი, პიცას მართლა, აი პიცა და კალცონი აქვთ რა იტალიაში. ვსო, მეტი ისეთი არაფერი არ აქვთ.
პასტა, ხო? ხო. ბიჭო, ეს ზღვის პროდუქტები არ არის საჭმელი, ძმაო, ტყუილა კლავთ თევზებს. თევზ ხორცი აქვს 100 გრამი. იმ 100 გრამის გამო რატომ უნდა მოვკლა რაღაცა? დაკალი ღორი ბუზიში 1-8 კილო ხორცი არის მინიმუმ, ძმაო. თუ გოჭს კლავთ. აი ზღვის პროდუქტებს რო საკვებად აღიქონთ, უკვე პრობლემა არის, მე ეგრე მგონი. ზღვის პროდუქტები ხა დაიჭირე გაუშვი უკან რა. თევზაობის მონში. არჩი მაგრამ არ მევასება მე უცხო ერთი კიდე რაც მევასება გერმანელებს აქვს კი არა და ავსტრიელებს აქვს რა ვიცი რომელიღაცას აქვს უი მაგათაც აქვს პური პრეცელი მაგრამ ეგ კაი პური არის მართლა მარცვლებიანი პურები ასწორებს მაგრამ ჩვენ იმდენნაირი პური გვაქვს და იმდენ განსხვავებული ვერსია რომ რავი რა მრგვალი შოთი გინდა გრძელი შოთი გინდა თხელი შოთი გინდა სად ვიყავი? კალბასები მევასება მაგრა ძმაო. აი სოსისების კვების კულტურა ძალიან ძერს კი არის რა. ეგ იგივე კუპატი არის იდეაში. გინდა კუპატი და გინდა აფხაზური. მაგრამ მაგრა აკეთებენ, ავსტრიელებიც კარგად აკეთებენ და გერმანელებიც აკეთებენ და my name is Miguel. იცახიან რომ მექსიკელებს აქვთ კიდე კაი სამზარეულო, მაგრამ ეხლა წარე აქვთ ყველაფერი და ეხლა ცხარე რომ მინდოდეს ავი მეგრულ აჯიკას მიდი და შეედავე. შენ ხო სუნელები გვაქვს რაღაც სასწაული, ყველაფერს რო უხდე. კონდარი ვინც ვინმე კონდარი კი არა და რა ქვია იმას? კლიავა არის ეგეთი ისა, რომელსაც უკეთებთ ხინკალში მოხევეები რა. არაფერი არ იქნება. კლიავა არის, კაროჩე, სცენარი არის, ამოდის პატარ-პატარა თავები აქვს. ეგ რო უკეთდება ხინკალს ხორცსა რომაცა ძლევს, აი რაღაცა არარეალურს ძმაო. კლიავა დაფშვენით, კარგად და გაურიეთ ხორცში და აი მერე მიხვდებით რას გეუბნებით. სვანებსაც მაგარი კულტურა აქვს, კვების, კუბდარი. კიდე რა აქვს სვანებს? ბევრი საჭმელი აქვს, პროსტა სახელები არ ვიცი მე. თაშმიჯა ხო არა ეგრე სინორი ქვია ხო იმ აჭაროლს აჭარლებსაც ძალიან დიდი სამზარეულო აქვს და მეგრელებს აქვთ ალბათ ყველაზე გემრიელი სამზარეულო მე რაც მე მგონია რომ ალბათ მაგათ აქვს მაგრამ ცალკეულად რაღაცების სხვაგან უფრო მევასება რა ანუ მეგრული ხაჭაპურს აჭარული ბევრად მირჩევნია მაგრამ ხომდა ელარჯს აი იმენა რავია ხომიდა ელარჯი იმენა ტოპი არის რა ჰა ოსტრი რანაირად გონია ქართული ოსტრი ქვია ეხა აი აქ ნახე ოსტრი ეხა ამონათებას არ გავაკეთებ მაგრამ ესე ოსტრი რუსულიდან ქართულად ირგავნება როგორც ცხარე აუ ბაჟე ზმაო ხომი და ოსტრი ხომი და ბაჟე არის მაგარ ბაჟე აუ ბაჟე მინდა დედა ამ ვიდეოს თუ უყურებ კაროჩე მოვდივარ და რაღაც ღომი დამახვედრე რა რა შენ საქმე ეხ ლენკასაც უნდა ორი კაცის ღომი და ბაჟი დაგვახვედრეთ თუ შეიძლება რომ ჩამოვალ თბილისში 6 საათში მანდა ვარ დედა მიყვარხარ კოცნით ჩემო კარგო გამომწერებო ვინც ფიქრობთ რომ ძალიან არასერიოზულად ვილაპარაკე მართლები ხართ კარტოფილის და ყველის ხინკალი დამაბარეს დედა ჩემთან და ბადრჯანი ნიგვზიან. ეგ ნიგვზიანი ბადრჯანიც მაგარი საკვები არის. მაგრამ მე არ მევასება, მაგრამ გემრიელი იყო, როცა ვჭამდა. სალათებიც მაგარი გვაქვს. ცეზარი არა, ნაპოლეონ ბონაპარტე, მაგათ დედა. აროჩი. რა ცეზარი. ათმინე ცეზარის სალათა ბიჭო. კიტრი არის ძმაო, ყველი არის ძმაო. პამიდორი არის, მწვანილი არის. დახეხე ერთად ჩაყარე და შეიჭმება. აროჩი მარტივი სამზარეულო გვაქვს ძალიან კაი, აი მარტივად გაკეთება. მაგრამ აი ბრინჯის დედა შევეცი მართლა, აი ბრინჯის აყლეობა მართლა არაფერი არ არის. მთელ დედამიწაზე საკვებად ალბათ. რა ბრინჯი. კიდე რამე ხო არ მევასება, რაც გამომრჩა. წვადი მევასება კაცო, წვადი ასწორებს. ოღონდ კახელები რო აკეთებენ, წვადს მაგ ეგრე კარგად
აი სულ просто გენეტიკაში უნდა კონდეს კახური სისხლი და всё საკმარისია რომ კარგად აკეთებდეს წვად. ერთი შიო ყავს ჩვენ საძბაკაცოში, ვაიმე, არაფერში არა ვარგია ძმაო, აი არაფერში არა ვარგია, წვადს აკეთებს, აი თითებს ჩააყოლებს. არა, რაღაცებში ვარგია, ეხლა მაფია არ გამოსდის უბრალოდ. არც ფეხბურთი არ გამოსდის დიდად ხო. მარა აი წვადი გააკეთა, იმენა თითები ჩავაყოლე ძმაო. შიო ეგრე გააგრძელი ძმაო, წვადები აკეთე. შიო მემწვადე. თან შიო არც ქვია, შიოს. ირაკლი ქვია. იასასწილოა, შიოსო ირაკლი. კაუჩი, ეხა ურეკიდან გავალთ. მე ხარ ეს ბარემ დროს გავიყვათ თქო და ბარემ ჩემებს დაველაპარაკებით თქო და მაგიტო ჩავწერე ეხა ვიდეო რა. თორე ვაფშე არ ვაპირებდი რო არ მოგატყუილოთ. თან ეხა თბილისში რო ჩავიდოდი დაღალეზე ჩაწერას ჯობია ისე შია. ნერწყვი მადგება ბიჭო, ჭამის დროს კი არა, ჭამაზე რო ლაპარაკობ, ნერწყვი მადგება პასტაიანაც, ესეთი რაღაც არ მინახი. ვინმე თუ გაგაბრაზეთ და ვინმეს თუ გამოგიტოვეთ რამე კაი საკვები ქვეყანაში, მითხარით დაწერეთ კომენტარში, ოღონდ არ მაგინოთ. დაწერეთ ლამაზად გულები დამიწერეთ, რომ აი ეს გამოგჭა შესირო და გულები რა, 2 ცალი გული დაწერეთ. რომ თლად არ მეწყინოს რა. რაღაც სხვანაირად ჩავწერეთ დღევანდელი ვიდეო. აღტკინებული ვიყავი საჭმელით და მაგიტო. ხვალიდან ისევ ჩვეულებრივ იმას დაუბრუნდები ჩემი იასამისფერი ოთახიდან ჩაგიწერთ ხოლმე ვიდეოებს. ხო და ბაკურიაში მივდივართ 20 რაღაცაში. ხო და მე უკვე ბაკურიანიდან ჩაგიწერთ. ერთ გზაში შევეცდები რომ ჩაგიწეროთ, ჭიპა თუ მომცემს თავის უფლებას. მადლობა დიდი, კარგად იყავით, კარგად ბრძანდებოდეთ. გააკოცეთ გულში რა. რო ჩამოვალ რო ჩამოვალ არა, ეს მონეტიზაცია ხო წერს, მაყუთებს. მართლა კარგად წერს, მოშნა წერს. იცი რატო, იმიტომ რომ მეტი მაქვს. $22 მაქვს. $22 მაქვს შეკრებილი თქო. ეგ რომ მაყუთი რო შეიკრება, ერთხელ მოუცხოთ სახენკლე. რაც დოლარებში დაიწერება, მაგას მე შემოვდივარ. და თქვენც დაამატეთ და შევიკრიბოთ რა ერთი 30 კაცი რა, თან რო ის ერთმანეთთან კომუნიკაციოთ. აყანი რო არ იყოს და 30 კაცმა ვჭამოვოთ. კაცო რო ვლაპარაკობ, მინდა რომ კახური აქცენტი ვლაპარაკო, ჭამაზე რო ვლაპარაკო, იმიტომ რომ აი ყველაზე კაი მჭამელები ალბათ ეგენი არიან. იმენა მჭამელები. ხო, სასმელები დიდად არ მიყვარს, მაგრამ სასმელებშიც რო ტოვები ვართ, ეგ ფაქტი არის. აი მე წელი მტკივა ბიჭო რაღაცნაირად. გაკოცეთ ერთი თბილისში რო ჩამოვალ, მომხედეთ. ვინმე ტაილანდელი თუ მყავს გამომწერი, ვინც მასალს აკეთებს, 30 ლარი ძვირად დამიკელით. ლენკა ყურებს გავრაზებული, ასე რომ რავი, ხვალ თუ ვიდეო დაიდება, ესე კი ყველაფერმა კარგად ჩაიარა.